ფილმში დობის ეს არის მოამბე ათსაძე ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ევროპარლამენტის მიერ საქართველოზე კრიტიკული რეზოლუციის დამტკიცება ისევ შეფასებების თემაა. ოპოზიციის შეფასებით მიღებული დოკუმენტი სრული სიზუსტით ასახავს იმ რეალობას, რაც ქართულმა უცნებამ მოუტანა საქართველოს. მართველი პარტია კი რეზოლუციას ღია ლობიზმს უწოდებს და აცხადებს, რომ ეს წინასაარჩევნოდ ქართულ ამომრჩეველზე ზემოქმედების მცდელობაა. 14 ევროპარლამენტარის მიერ ინიცირებული რეზოლუცია გუშინ დამტკიცდა, დოკუმენტი მწვავე კრიტიკულ გზავნილებს შეიცავს. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე უკუსლაზე მიუთითებს და საქართველოს ხელისუფლებისგან დაუყოვნებლივ მოითხოვს, როგორც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის, ისე ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ მიმართული კანონების გაუქმებას. ტექსტში ევროპარლამენტი კიდევ ერთხელ მოუწოდებს ევროკომისიას გადახედოს ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმებს და შემოიღოს პერსონალური სანქციები, მათ შორის ქართული ოცნების დამფუძნებლის წინააღმდეგ. საქართველოს ხელისუფლებას კი მოუწოდებს დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი და აამოქმედოს სანქციები რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. ევროპარლამენტის უმრავლესობით და დიდი უმრავლესობით მიღებული რეზოლუცია სრული სიზუსტით ასახავს იმ სამწუხარო რეალობას, რაც საქართველოს მოუტანა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა. ის, რომ საქართველოში აღარა გვაქვს დემოკრატია, ის, რომ საქართველოში აღარა გვაქვს სასამართლო, ის, რომ საქართველოში აღარა გვაქვს გამოხატვის თავისუფლება და ჟურნალისტები დაცულად არ გრძნობენ თავს, ის, რომ საქართველოში ყავს პოლიტპატიმრები და ნომერ პირველი პატიმარი არის მიხეილ სააკაშვილი, ყველაფერი დანახულა ზუსტად და ასახავს რეალობას. ეხლა მთავარია, რომ 26 ოქტომბერს ეს რეალობა შეცვალოს საქართველოს ამომრჩეველმა. მივესალმები ყველა საერთაშორისო პარტნიორს იმ მართალი პოზიციისთვის, რომელსაც აფიქსირებენ უკანასკნელი წელიწადნახევრის განმავლობაში, ჯობს გვიან ვიდრე ადრე, თუმცა უმნიშვნელოვანესია თავად ქართველი ხალხის გადაწყვეტილება 26 ოქტომბერს, რომელსაც რა თქმა უნდა აძლიერებს, მუხც აძლევს, ენერგიას აძლევს ის ხარდაჭერა, რომელიც არსებობს საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან. ესეც მორიგი ლობიზმით გავშალული რეზოლუცია, რომელიც მიიღო ევროპარლამენტმა სამწუხაროდ. რეზოლუციაში, სადაც საუბარია, რომ უპირობოდ უნდა განთავისუფლდეს მიხეილ სააკაშვილი, სადაც საუბარია ბატონი ბიძინა ივანიშვილის სანქცირებაზე, ხო ამაზე მეტი მარაზმი რა შეიძლება იყოს საქართველოსთვის და ქართველებისთვის, ვაფასებთ ის კიდევ ერთხელ, როგორც ღია ლობიზმს და კიდევ ერთხელ წინა საარჩევნოდ, როგორც ღიად ამომრჩევლის აზზე მოქმედება კოლექტიური ნაცმოძრაობის მიმხრობით მათივე ლობისტების მხრიდან. განხილვის თემაა რეზოლუციის ის ნაწილი, სადაც ევროპარლამენტი საქართველოს მოუწოდებს უკრაინაში ომის გამო სანქციები დაუწესოს რუსეთის ფედერაციას. მართველი გუნდი აცხადებს, რომ საქართველო არ შეუერთდება ორმხრივ სანქციებს, რადგან მათი თქმით ეს ქვეყნის ეკონომიკის დანგრევას ნიშნავს. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ არის გარკვეული სანქციები, რომელთან მიერთებაც მნიშვნელოვანია, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები იმასაც აღნიშნავენ, რომ რაც დამაზიანებელი იქნება საქართველოსათვის, იმ სანქციების დაწესებაზე ქვეყანამ უარი უნდა თქვას. კაჩი არის სანქციების ნაწილი, რომელთან მიერთება შეიძლება, რომელიც მათ შორის საქართველოს არ იქნება ეკონომიკური თვალსაზრისით დამოზიანებელი. არის გარკვეული სანქციები, რომელთან მიერთებაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სანქციები არის ნაწილი ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის და მასთან პოზიციონირება საქართველოს არ მნიშვნელოვანი, თუ ჩვენ მინდა ვიყავთ ევროკავშირის წევრები, ეს არის კლუბი და ჩვენი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა უნდა ეთხოვდეს ევროკავშირის უსაფრთხოების პოლიტიკას. ეს არნიშნავს, რომ ყველა სანქციას უნდა მიიღოს, ეს არნიშნავს, მათ შორის ეს სანქციებს უნდა მიიღოს, რომელიც საქართველოს დამოზიანებელი იქნება, მაგრამ არის სანქციები, რომელთან მიერთება შესაძლებელია. ვიტ რომ უერთებით მარტო სამხედრო და ორმაგი გამოყენების ტვირთების სანქციებს, ამის იქით არც არის პოლიტიკური მოთხოვნა სინამდვილეში ევროკომისიისგან, რომ მეტ სანქციას შეუერთდეთ. უბრალოდ ქართულმა აუცნებამ თუ ისე აყენებს საკითხი, თუ სანქციებს შეუერთდით ეკონომიკური ზდა გაჩერდება და 10%-ის ნაცვლად გვექნება თქო 1 ან 2, იქვე უნდა აღიაროს, რომ ეს 10%-იანი ეკონომიკური ზდა სწორედ რუსეთთან პირდაპირ თუ ირიბად ვაჭრობის შედეგია და არა მათი ეკონომიკური პოლიტიკის, ქართულოსნების ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. ჩვენ არ შეუერთდებით სანქციებს, იმიტომ რომ სანქციებზე მიერთება ნიშნავს ქვეყნის ეკონომიკის დანგრევას, ნიშნავს სახელმწიფოს გაღატაკებას, საქართველოს გაღატაკებას. და ეს ვიზე აისახება. აისახება აქ რო ეხა რიგითი ადამიანები არის, სოფლებში მშრომელი ადამიანები არის, მათ ჯიბეზე, მათ ოჯახებზე აისახება. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, სურვილი იყო იმისი, რომ ეკონომიკურად ქვეყანა დაზიანებულიყო, იმიტომ რომ მეორე ხალხს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება ექნებოდა, რომ პასუხი მოეთხოვა დღევანდელი ხელისუფლებისთვის. ჩვენ რატო აგვირჩია ხალხმა და რატო ვართ ამდენი ხანი ხელისუფლებაში, რომ ხალხმა მოგვცა მანდატი და ამავე დროს გვაქვს უდიდესი პასუხისმგებლობა იმისა, რომ
ჩვენი პოლიტიკით ქვეყანა ვატაროთ სწორ გზაზე. ევროპარლამენტის რეზოლუციიდან კაფიოდ იკითხება უსამართლობა, უსამართლო დოკუმენტს ისეთივე ჩალისფასი აქვს და ისეთივე უშედეგო იქნება როგორც წინა სამი რეზოლუცია. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გადაცემა იმედი ლაივში ისაუბრა. ირაკლი ყობახიძის განცხადებით კონკრეტული ძალები ვერ ეგუებიან იმას, რომ ქვეყანაში არ შედგა მეორე ფრონტი, არ შედგა ომი და ეს არის ერთგვარი ბოლო გაბრძოლება ამ ძალებისათვის, რათა მოახერხონ ასეთი სცენარის განვითარება. თავრობის მეთაურმა ასევე აღნიშნა, რომ რეზოლუციის დასკვნა არჩევნების შემდეგ 30 ოქტომბერს გამოქვეყნდება. არიან კომპანიები, რომლებიც უკრაინაში მისაწყების შემდეგ სამი სხვადასხვა ასეთივე ტიპის რეზოლუცია იქნა მიღებული ევროპარლამენტში და ეს არის უბრალოდ მორიგი მეოთხე რეზოლუცია, რომელიც ევროპარლამენტმა მიიღო. აქ იკითხება იმ ძალების ხელი, რომლებსაც ჩვენ უწოდებთ გლობალურ ომის პარტიას. აშკარაა, რომ კონკრეტული ძალები ვერ ეგუებიან იმას, რომ ქვეყანაში არ შედგა მეორე ფრონტი, არ შედგა ომი და ეს არის ერთგვარი ბოლო გაბრძოლება ძალებისთვის იმისათვის, რომ მოახერხონ ასეთი სცენარის განვითარება. ისინი იმეც ამყარებენ საპარლამენტო არჩევნებზე და ამისათვის შედგა რეალურად ევროპარლამენტში ეს დისკუსია, ამისთვის იქნა მიღებული ეს რეზოლუცია, თუმცა რა თქმა უნდა ამ ძალების ეს მცდელობა არის განზერული წარუმატებლობისთვის. ერთმარტი მიზეზის გამო ქართულმა საზოგადოებამ ისწავლა ძალიან ბევრი რამ იმასთან დაკავშირებით, რა ხდება ჩვენს გარშემო, ჩვენი ქვეყნის გარშემო, რა ძალები მოქმედებენ, რა ინტერესით მოქმედებენ ეს ძალები ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ და ისწავლეს ასევე ისიც ჩვენმა თანამოქალაქეებმა, რომ ამსეთი რეზოლუციების უკან დგას არა ევროკავშირის მისი მოსახლეობის ინტერესები, არამედ გას სხვა კონკრეტული ძალების ინტერესები. რაც შეხება უსამართლობას, ძალიან კაფეოდ იკითხება ამ რეზოლუციიდან. უსამართლობა ისევ არის საუბარი ქართული ოცნების წარმომადგენლების დასჯაზე, ისევე არის საუბარი ნაცხოვრების მფარველობაზე. ეს არის თავარი ხაზი, წითელი ხაზი, რომელიც გასცევს ამ რეზოლუციას. რა თქმა უნდა, უსამართლო დოკუმენტს არავითარი ფასი არ აქვს ჩვენთვის, აქვს ისეთივე ჩალის ფასი, როგორც ქონდა წინა სამ რეზოლუციას და ისეთივე უშედეგო იქნება ეს რეზოლუცია, როგორც იყო წინა სამი რეზოლუცია. 20 ოქტომბრისთვის იყო დაგეგმილი ევროკომისიის დასკვნის გამოქვეყნება და ახლა გადაიდო ამ დასკვნის გამოქვეყნება რამდენიმე დღით, 30 ოქტომბრისთვის, ანუ არჩევნების შემდეგ გამოქვეყნდება ეს დასკვნა. მარსავს გარკვეული ალბათობა იმისა, რომ იდენტური არა, მაგრამ გარკვეული ტიპის შანაწერები გადავიდეს ევროკომისიის დასკვნაში, თუმცა ნუ ნახოთ, დავლოდოთ მოვლენების განვითარებას. თავისთავად ის ფაქტი, რომ არჩევნებამდე აღარ ქვეყნდება ევროკომისიის დასკვნა, მიანიშნებს იმაზე, რომ მოგავლენები იქაც არის, მიანიშნებს იმაზე, რომ გლობალურ ომის პარტიას აღარ აქვს არჩევნების მოგების არავითარი იმედი საქართველოში. ზუსტად იციან, რომ ოპოზიცია აგებს არჩევნებს, აქედან გამომდინარე აქცენტი გადაიტანეს პოსტსაარჩევნო პერიოდზე და არა წინა საარჩევნო პერიოდზე. ქართული ქარტია და ერთობლივი მოქმედების სტრატეგია, ეს ის საკითხებია, რომელთან დაკავშირებითაც სალომე ზურაბიშვილი ბოლო რამდენიმე დღეა კონსულტაციებს მართავს ქარტიაზე ხელმომწერი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან. ვიყავს შერჩეული სალომე ზურაბიშვილს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად, ჯერ უცნობია. ქარტიაზე ხელმომწერი პოლიტიკოსები მიიჩნევენ, რომ არჩევნებამდე დროებითი მთავრობის ფორმირებასა და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატზე საუბარი მიზანშეწონილი არ არის. საკითხის ირგვლივ შეფასებები კეთდება სახელისუფლებო პარტიაში. მართველი გუნდი სალომე ზურაბიშვილს პროცესების რადიკალიზაციასა და კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებს და მიიჩნევს, რომ პრეზიდენტის ნებისმიერი წამოწყება მარცხისთვის არის განწირული. სალომე ზურაბიშვილი ქარტიაზე ხელმომწერ ყველა ოპოზიციურ პარტიას უკვე შეხვდა, მანგუშინ შეხვედრა გამართა პარტიასთან გახარია საქართველოსათვის. გიორგი გახარია ტექნიკური მთავრობის იდეას ეთანხმება, თუმცა არ იზიარებს დოკუმენტის იმ პუნქტს, რომელიც რიგარეშე არჩევნებს ეხება. არანაირ სახელებზე და გვარებზე ახლა საუბარი არ არის და არ ყოფილა შეხვედრაზე. თავარზე ჩვენ ყველანი ვართ შეთანხმებული, როგორც ოპოზიცია, ასევე პრეზიდენტი, სამოქალაქო საზოგადოება და მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა. და მთავარი არის ის, რომ ახალი ხელისუფლების, მათ შორის ახალი მთავრობის უმთავრესი დაკვეთა და სამუშაო იქნება სწორედ ის ცხრა რეფორმა. ეს შეთანხმება შედგა, ამ შეთანხმებას აღარაფერი აღარ შეცვლის, ეს არის ის, რაც სურს ხალხს. როგორ და მის მიერ განხორციელდება ეს, ამას გადაწყვეტს არჩევნები. ვიყავით პრეზიდენტთან კონსულტაციებზე და მოვისმინეთ მისი პოზიციებიც და ეს მოლაპარაკებები, რა თქმა უნდა, ყველას გაგრძელდება. ვითანამშრომლებთ ყველა იმ პოლიტიკურ ძალასთან, ისევე როგორც ქალბატონ პრეზიდენტთან, როგორც დამოუკიდებელ ინსტიტუტთან, იმისთვის, რომ საქართველოში იყოს
ისეთი ხელისუფლება და ისეთი თავრობა, როგორც საქართველოს ევროკავშირისაზე დააბრუნებს, ისევე როგორც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქართული ისნები ზალოფლებიდან გაშვებასთან ერთად არ დაუშვათ ნაციონალური მოძრაობის რაიმე ფორმით მოვრუნება თავრობაში. სალომე ზურაბიშვილი გაკეთილ მშობილებას ცდილობს და ამავე დროს ამბიცია აქვს, სწორედ იგია ლიდერი სააკაშვილის ნაცვლად და აერთიანებს იმ კოლექტიური ნაცმოძრაობის ბრიგადებს, რომელსაც ჩაფიქრებული აქვს საქართველოში ახალი წესის, ახალი პოლიტიკის დამკვიდრება, რომელიც აუცილებლად საქართველოს დანგრევისაკენ წაიყვანს. ეს არის სალომე ზურაბიშვილის ამბიცია ერთი, მაგრამ ამ ამბიციის უკან იმალება კიდევ სერიოზული პოლიტიკური ჩანაფიქრი, რომელიც არანაირად არ შეესაბამება ჩვენ ეროვნულ ინტერესებს. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას აკრიტიკებენ ოპოზიციური პარტიები და მოსამართლეებს მართველი გუნდის დავალების შესრულებაში ადანაშაულებენ. საკონსტიტუციო სასამართლო საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მუხლების მოქმედებას არ აჩერებს. სასამართლოს დადგენილებას მხოლოდ ორი მოსამართლე, გიორგი კვარენჩხილაძე და თეიმურაზ ტუღუში, არ ეთანხმება. მათი მოსაზრებაა, რომ უცხოური გავლენის ინტერესების წარმომადგენლის სტატუსმა შესაძლოა ორგანიზაციების რეპუტაცია მკვეთრად დააზიანოს და საქმიანობაში ხელი შეუშალოს. საბოლოო გადაწყვეტილებამდე მოსარჩელები კანონის იმ ნორმების მოქმედების შეჩერებას ითხოვდნენ, რომელიც უცხოეთიდან დაფინანსებულ მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებს უცხოური ძალის წარმომადგენლებად დარეგისტრირებას და შესაბამისი სტატუსის მიღებას ავალდებულებს და ორგანიზაციებში დაცული პერსონალური ინფორმაციის გამოქვეყნების შესაძლებლობას უშვებს. კანონის გარშემო სამართლებრივი დავა გრძელდება და იწყება სარჩელების არსებითი განხილვა. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ქვეყანაში მიტაცებული არის ყველა შტო ხელისუფლების, მათ შორის სასამართლოსი, რომ ბიძინა ივანიშვილს ემსახურება მათ შორის სასამართლო სისტემა, იმიტომ რომ სასამართლო ფაქტიურად შეუერთდა იმ დეპუტატებს, რომლებმაც რუსული კანონი მიიღეს და ამით შეუძლებელი გახლდათ ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. საკონსტიტუციო სასამართლო, ისევე როგორც ზოგადად მასშტაბურობა ამ ქვეყანაში, უბრალოდ არ არსებობს. მე არავითარი ილუზია არ მქონდა, წუხვარ თუ ვინმე ეს მოლოდინები ქონდა, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოში არიან ოცნების ზონდერები, ამიტომ ის გადაწყვეტება მიიღეს, რაც მათგან მოსალოდნელი იყო. ჩვენ ხედავდით ახალი საჯარო მოხელეების, ახალგაზრდების ძალიან კომპეტენტურ პოზიციონირებას საკონსტიტუციო სასამართლოში პარლამენტის წარმომადგენლების მხრიდან, რაც ლოგიკური არის, რომ მსგავსი გადაწყვეტილებით დასრულდა საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან. 78 მუხლთან დაკავშირებით საერთოდ მოიხსნა, თუკი ვინმეს ჰქონდა კიდევ დარჩენილი კითხვის ნიშნები. და ერთადერთი, რასაც ეს კანონი ითხოვს, არის, რომ ის ფინანსები, რომლებიც სხვა ქვეყნებიდან საქართველოში მოედინება, იყოს გამჭვირვალე და ის მიზნობრიობა, რომელიც ამ ფინანსებს აქვს, იყოს გამჭვირვალე. ძლიერმა საქართველომ ამომრჩეველთან შეხვედრა გამართა. შეხვედრა ქვეყანაში ქალთა პრობლემებს და პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში მათ მონაწილეობას ეხებოდა. ღონისძიება კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. ამომრჩეველთა პასუხებს ლიდერი საქართველოს ლიდერები მამუკა ხაზარაძე, ანა დოლიძე, ლევან სუსქირიძე და საბა ბუაძე პასუხობდნენ. მათი თქმით, აღნიშნული ფორმატი შეხვედრები ისევ გაგრძელდება. ეს არის ყველაზე კარგი ფორმატი ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი, დინამიკური შეხვედრა ადამიანებთან, ყოველგვარ რაღაც წინასწარი ხელოვნური მზადების გარეშე, რაღაც შუშის კედლების გარეშე, სადაც შეგვიძლია მივიღოთ შეკითხვები, მივიღოთ კრიტიკას და გულწრფელი დიალოგი გქონდეს თანამოქალაქეებთან და ამომრჩევლებთან. ეს გაგრძელდება ყველა მნიშვნელოვან საკითხზე, რაც საზოგადოებას აწუხებს. ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ მცირე დროში, რაც დარჩენილი არის არჩევნებამდე, საზოგადოებასთან კონდეს ინტენსიური კომუნიკაცია და ეს კომუნიკაცია იყოს ორმხრივი. ვცდილობთ, რომ ყველას კონდეს შესაძლებლობა, რომ დაასვას კითხვა, ვისაუბროთ ერთობლივად პრობლემებზე და ამ პრობლემების გადაჭრის გზაზე, იმიტომ რომ სამწუხაროდ აი ამ 20-წლიანმა მოჯადოებულმა წრემ გვაჩვენა ის, რომ ჩვენ გვჭირდება ახალი პოლიტიკური კულტურის შექმნა და ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველო დღეს არის სწორედ მოწინავე ძალა, რომელიც ცდილობს აი ამ ახალი პოლიტიკური კულტურის დამკვიდრებას. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე უთოს დემოკრატიული ინსტიტუტების და ადამიანის უფლებების ოფისის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელს ოუენ მერფის შეხვდა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა მშვიდობიანი და სტაბილური წინასაარჩევნო გარემოს შენარჩუნების მნიშვნელობას. თონიკე რიჟვაძის განცხადებით, მნიშვნელოვანი არჩევნები ჩატარდეს საერთაშორისო უმაღლესი სტანდარტების შესაბამისად. უთოს დემოკრატიული ინსტიტუტების და ადამიანის უფლებების ოფისის სადამკვირვებლო მისია საქართველოს მთავრობის მოწვევით საპარლამენტო არჩევნებს და მის შემდგომ პროცესებს დააკვირდება.
საქართველოს 21 წლამდე ნაკრები დღეს უმრად კონკურენტ შვედეთთან უმნიშვნელოვანეს მატჩს გამართავს. რამაზ სვანაძის გუნდი 2025 წლის ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო რაუნდის ჯგუფური ეტაპის შეხვედრას ქალაქ იენჩეპინგში ითამაშებს. ქართველ 21 წლამდელებს 6 ტურის შემდეგ 16 ქულა აქვს და ჯგუფში მეორე ადგილზე არიან, ხოლო 14 ქულით შვედეთი მესამე ადგილს იკავებს. შვედეთის შემდეგ რამაზ სვანაძის გუნდი ქუთაისში ჩრდილოეთ მაკედონიის ნაკრებს 15 ოქტომბერს უმასპინძლებს. შვედეთის და საქართველოს ახალგაზრდული ნაკრებების შეხვედრის პირდაპირ რეპორტაჟ საქართველოს პირველი არხი 20 საათზე შემოგთავაზებთ. რეალურად ეს იქნება პირველ რიგში თამაში, ტესტი ისეთი ფსიქოლოგიური, სადაც ხასიათს, რომელიც ჩემს გულს ყოველთვის ჰქონდა და გამოარჩევდა, იქნება გადამწყვეტი მნიშვნელობა, ამიტომ მე წამსთან ჯერად ჩემი ფეხბურთელები, რა თქმა უნდა, არ იქნება ეს ყველაფერი მარტივი. დრო არ ქონდა ძალიან ბევრი, როგორც ყოველთვის ზურგზე ქონდა მომზადებისთვის თამაშამდე, მაგრამ ფიქრობ, რომ ნაყოფიერად გამოვიყენოთ ეს ყველაფერი. შვედეთი არის ის გუნდი დღეს, რომელსაც ორივე თამაში აუცილებლად გამარჯვება ჭირდება. ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ შვიდათ ნარად ჩვენი თამაში ვითამაშოთ და ბოლო ტურის წინ მივიდეთ ისე, რომ ჩვენს თავზე ვიყოთ დამოკიდებული. პლანეტ მომზადებით, რომ ორივე თამაში მოვიგოთ და ევროპის საგზური მოუტპოვოთ. ბიჭებთან კონტაქტი მქონდა, ვუყურებდი ასევე თამას. ფიქრობ, რომ უნდა მოგვეგო წინა თამაში, რადგან ძალიან ისეთი ასპოსეტიანი მომენტები ქონდა, სამწუხაროდ ვერ გამოვიყენეთ, მაგრამ შევეცდებით, რომ ეგ მინუსები, რაც ქონდა წინა თამაში, თქვათ, ყველაფერი გავაკეთოთ და აღმოყოთ ჩვენ სასარგებლოდ და გავიდეთ წინ. მოამბე ახალი ამბების 12 საათზე დაბრუნდება, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.